როგორ ვერ ჩავარდა? საკითხავი ეს იყო. რაძე საპირისპირო ფრთაზე ბურთის გადატანა, ისევ სოფშირი აიწია გაუშვება. ისევ სოფშირი, აქ სასროლია უკვე ესროლა, ეს ჩასვა როგორი რთული ბურთი მას ხელს. კიდევ ერთი გაუცუდდა. მეორე ზონაში მას ჩეჩელაშვილმა კი კონტაქტი აქაც იყო ამოწურული აქვს, ხოლო დელტას მხოლოდ და მხოლოდ ერთი გუნდური აქვს ამ მეოთხედში. გურჯაანული კლუბი მასპინძლებს ლიმიტი 4 შენიშვნა აქვს მიღებული, ორი აქვს მხოლოდ და მხოლოდ დელტას და როგავამ გორის ივერიონის მთავარმა მწვრთნელმა და 66-63, სამი ქულა, სამი ქულა, სამი ქულა უპირატესობა. ეს არ ჩავარდა, მაგრამ კიდევ უფრო უკეთესი გამოვიდა. და პლუს ეს საჯარიმოც ვერ გამოიყენა მან, ანუ ხუთი ქულით არის წინ მასპინძელი გუნდი. შეირი გაუშვა და როგორი ბურთი უპასუხისმგებლოდ არ შემეშინდება ამ სიტყვის ასე თამაში. სოფშირი გაუშვა, ჩააგდო და უკვე წინ არის დელტა. მაგრამ ამ მომენტში ეს ზედა ძალიან მაგარი მხრიდან, აი ესე გადის წინ გურჯაანის დელტა. გაუშვა, არ ჩავარდა და ასე დასრულდა.